მაკო კვიტაიშვილი, 18 წლის, ვარ ამჟამად სტუდენტი და მომავალ დიზაინერი. თავის მხრივ დროს ხატავ მღერი კაროკეს და მეგობრებთან ერთად თამაშობ ჩოპულს. სადაც ვოტა მიიღა მონაწილეობა ჯეოსტარში, რადგან ბავშვობიდან მღერი და მინდა გახდეს ესე ჩემი მეორე პროფესია. Уარი რომ მივიღე ცოტა მეწყინება, მაგრამ სიმართლეს თვალებში შევხედა. გამარჯობა. კაი გოგო. კაი გოგო. დაიწყე. მიმღერე ადრე სიმღერა Someone Like You. მოგესმა. I heard that you're settled down and you found a girl that you're married now. I guess it turned out part of the blue warning body, but I couldn't stay away. I cannot fight it. I hope to see my face and that you be reminded there for me. Sometimes it lasts in love, but sometimes it hurts instead. Mako, მადლობა. Მე მომეწონა. Მაგრამ ასევე არ მომეწონა ის, რომ ვერანაირად ვერ დავინახე, რომ შენი შესაძლებლობების რამე 80%-ს მაინც უახლოვდება. ჯერჯერობით ჩემგან კი, მარა. მოდი მე გაკრიტიკებას აღარ დავიწყებ, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა შენი ფრაზები, ძალიან უხდები სცენას, რაც თავარია და ძალიან კარგი ხმის ტემპრი გაქვს. ძალიან კარგი გოგო ხარ და სხვა ხალხის ზემოვითარებაში მოგახსენებს მეორე გულის.